ლოგიკა ნაწილი 3. გიო, შენი აზრით მე რამდენი მჭირდება ყოველთვიურად თავის მოვლისთვის თანხა? 650 ლარი. რა, ერთად. ფულს როგორ უთვლი ცოლს? ფულს როგორ უთვლი? რა თანხებზე საუბრობ? ხო მართალია. მობიცი რა როდესაც დახარჯა, დაიხარჯება იმდენი. რატომ ითვლი კონკრეტულ თანხას? რატომ ითვლი? ამოდი, მოდი. სანამ გიუყლიდან დამოვა, არ დაგაუწყოს ჩვენი გამოწერა. შეგახსენებ, რომ თუ თვის ბოლომდე 300,000 ფოლოვერზე ავალთ, 10 გამომწერს მე და გიო ჩვენთან ერთად სამ ადგილას წავიყვანთ და დავათვალიერებინებ. რაჭა. რაჭა, კახეთი და მესამე თქვენი არჩევანი იქნება. კითხვა ნომერი 2. რას ნიშნავს გიო შენთვის სიტყვა ცოლი? ფული, ფინანსი, მანი. უღირსო! სიყვარულს, სათნოებას, სითბოს, სიხარულს, ბედნიერებას. ეს ის ეპითეტებია, რომელიც ცოლს ახასიათებს, კერძოდ კი მე. ისევ თქვენ რა გითხარით? აუ, სიო. ისევ თქვენ რა გითხარით? აი, კითხვა ნომერი 3. გიო, რომელი ცხოველი შემეფერება მე ცხოვრებისეულად? ის ლალიკო ძროხა. ძროხა! აუ, რა სივია წყალი. ლომი. ბუნებით დედოფალი ვარ დაბადებული. 3 კილო ძროხის ხო იკამ დღე თვეში და შეიბრალეს ცხოველები. ჩახშობას იმსახურებს. აი ახალ გამიწერეთ. იმსახურებს თუ რეგიო ჩახშობას. დაგვაფოლოვეთ აუცილებლად, ესეც თვე გამოიწერეთ, რა ვიცი, აუცილებლად იქნება გიოს წამების ნაწილი 4.